Ძალიან კარგი განწყობილებაა ორივე სოფლის წარმომადგენლები მრავლად არიან სტადიონზე შეგვიძლია დააფიქსიროთ ტრიბუნები და ახლა მიმდინარეობს ასე ვთქვათ ჯაბაასი განხილვა სოფლის გამგებელთან ერთად თუ რომელი ფეხბურთელ რომელ ფეხბურთელს აქვს უფლება რომელი ნაკრების შემადგენლობაში ითამაშოს ან არ ითამაშოს და ქედან გამომდინარე შეთანხმებია მიაღწევა შეთანხმება და ძალიან მალე დაიწყება მატჩი მოგესალმებით კიდევ ერთხელ ყველას დღეს ძალიან ისტორიული დღეა ტოლების ისტორიაში და ეს ყველაფერი აღიბეჭდება კამერაზე დავით გოგიშვილი მოგესალმებით ჩვენს რეპორტაჟს უძღობა გადამღები ჯგუფი მიხეილ ჭკუასელი ოპერატორი და დავით გოგიშვილი წამყვანი კომენტატორი ფეხბურთის მალე შემოგიერთებით Maşası, Türk'e su telemek uğrabını bu. Dato, teklam ha. Hoi, dadi dato. Maşası, Türk'e su telemek uğrabını bu. Geldi bak, çöne... Video canatı translasyon. Ola biz olimpiyonu stadyonu da tutasın aşı yap. Ola biz adı novis nakrebi gündebi. Şakodras Cihan Sacebi. Tavani Sacebi, Batoni Temur Çıkaydı. Gördü tip Sacebi, Tazot Alabaz'a da Tato Loria. Video salma bir doğru bir nakrebi puls. Aplodismen de bir. Ვიდრე უშუალოდ მატჩის ცვლილება შეუდგებოდეთ, შეგახსენებთ გუნდების შემადგენლობას. ნოვის ნაკრები, მეკარე დავით ზნელაძე, ფედო ლორია, ბაჩე ნიკოლაიშვილი, ზურაბ ეცადეიშვილი, გიორგი გიორგაძე, შაკო ეცადეიშვილი. შემდეგ ტოლების ნაკრები, ზვიად ვასაძე, ნუკრი ვასაძე, ამიკო ლორია, ირაკლი გოგუაძე, გიორგი შენგელია და გიგა ვასაძე მეკარე. Gisudet zarmatebebs megobrebo. Aba he. Hello, we need to leave a mask please. La takana mask please. Elba chavartebi ya. როგორც გადავთ ყოლების ნაკრები გუნდის წარმომადგენლები. როგორც ბასპიძელი გუნდი ხელს აქვს ნოვის ნაკრების წარმომადგენლებს. წუთი წუთზე დაიწყება თამაში. შეხვედრა. არამი არ შეეშა. მაგას გარა კოლი და ვიგი. დაიწყო თამაში. დაიწყო იმით ყოლებელთა ძალიან ისეთი ენერგიული შეტევით.
Oriwe mkhridan, oriwe soflis tsaromadgelta mkhridan ძალიან ესეთი ფართო ინტერესი არის და შესაბამისად მაყურებლის რაოდენობაზე წაისახება ძალიან მეორე არის წარმოდგენილი მაყურებელი ორი სოფლის მხრიდან. იარა პასი, იარა! მატჩი გრეთა, მატჩი. ლუკა, ლუკა. ბაჭო, ბაჭო. მოდი, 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 მოდი. დადე, იარა, უბრუნდოთ, იარა, უბრუნდოთ, ბიჭო. Bacı, bacı. Umut atayım o zaman. Şöyle. Asi, uçardın. Avut stalıbile bir çam olsun diyen İrakli Goguadze bu tit. Bacı da bir evgazı eşit diyor bir şengeliyaz. Ama şu şengeliyaz. Siz bu tit dağıtmaz. Takarga bu tit. Çık mağalık veriyen. Aço Nikolay Şvili, kadarsı da Zulayca Deşvils. Zulayca Deşvili burtit. Da Zalyen Arga Tamaşov. Ola bir salon var geneli. Kodi ya! Ya tuğla da bak, ne çoğdan sen mi? Aykiler, aykiler, biz rağatsın. Aman! Tania Zuro. Davida, Davida. Pedoloria Botti. Tania. Ni votre. Eh, Umurto Taki Caise, comodi stato Lucertoni. Gazze. Ya, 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 ya. Ni, chua. Ni, ama. Ay, ama. Stato le mau, ჩამოსტია ნოველი ფეხბურთელები. სორია, შეიძლება ისაც ისაც. აუ აუ. აა. ის რაღაც დაახლოებით 5 წუთიერას დაიწყო თამაში და გუთი გუთი კლუბის პრაგმატიზმა ჯერჯერობით ნოველთან მხარეს არის. მოგახსენებათ, ტოლების საკრებულოს ღია ჩემპიონატი ფეხბურთში დაიწყო 2015 წლის 27 ივლისს. მონაწილეობდა 8 გუნდი. შესაბამისად ფინალამდე მიაღწია მხოლოდ ზემო ტოლებისა და ნოღის ნაკრებმა გუნდებმა. მონაწილეობდა ჭოგნარი, მონაწილეობდა მორეშავის გუნდი, ჩვენ ბატონო ბერზნის წყარო, ბაზისუბანი და ასე შემდეგ. საკმაოდ საინტერესო წარიმართა ჩემპიონატი. ახლა კუთხურ ჩამოაწყდნენ ნოღელი ფეხბურთელები. იქ ნოღა აქტიურად თამაშობს და ძალიან კარგად თამაშობს ზიად ვასაძე. ნებელთა ერთ-ერთი თავდამსხმელი. Europa sadece da ama magram ara zustad. Romay televizyonu da gazetesi ama ha. Rusav yor. YouTube'da ekitir. Bekio. Malades Jordi Kaybeki. Ay, dukreba sadze. Dukreba sadze shetevashi. Gadaatoda Irakli Goguadzes. Ta taqar gabu. Sura sadze shetevashi. Ჩამოვარდნენ, მაგალითად. აა! გოლ, გოლ, ფატი გამიდა, ფატი გამიდა. გოლ! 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 გ
Kurti çeli ya. Adam içeri kurti çeli. Raşi akaba kıyı kaldı. Ata kıyı. Ata kıyı. Böyle rağır. Ata kıyı. Çemde kure bu zeka. Aç. Karıma sol kokulu bagi çeri. Baba rasizam. Bak abi çeri. Dile. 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 Karıma ukla kalsın. Dile. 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 Kurtuğa dağıtı var Muradis Parlabı. Keluar ebas konuda adgili, mogak sene bat gavsi tipis. Safer Kurtuğun izi ve sakla ustav istadza buluba. Ali sada o momente bi. Kelaus ori ve gündi. Kurşe matki urabi, gördü tim stadja bi de şeza bamisat. Sile bi incidente bi, rağaz sada o momente bi. Kşiri ya kome. Gavsi tipis. Sada maştabdi Safer Kurtuğun izi. Ajo.